ერთ დიდ ფერად და ლამაზ ტყეში ტბის მახლობლად ოთხი მეგობარი ცხოვრობდა. პირველი გრძელკუდა და დიდყურებიანი თაგვი იყო. მეორე გამხდარი და ტანძერძე და ირემი იყო, რომელიც თავმომწონე დადიოდა. მესამე ვაყვანჩალა. მეოთხე ძალიან ნელი ნაბიჯებით მოსიარულე კუ. ვაყვანჩალა ტბასთან მდგარ ხეზე ბუდეში ცხოვრობდა. თაგურია სოროშინე ბივრობდა. ნელი მოჩანჩალე კუ ტბაში ცხოვრობდა. პატარა ირემი კი მდელოზე ცხოვრობდა, ყვავილებში და ბალახებში. ყოველ დღე მეგობრები შეიკრიბებოდნენ და მზის ჩასვლამდე ერთად თამაშობდნენ, ამბებს ყვებოდნენ, ერთობოდნენ, მაგრამ ოისაოცრებამ ირემი არ მოვიდა. ძალიან განიცადეს მეგობრებმა, ყვალმა თქვა: ძალიან კარგი აზრი მომივიდა, მე მდელოებს გადაუფრე და ისე დავიწყე მოზებრას. კარგი აზრია. ყვაყვანჩალა გზას გაუდგა, ირემის მოძებნა დაიწყო. იფრინა, ხმა მაღლა უძახა. ხმას უფრო მომატა. უძახა და უძახა, მაგრამ სამწუხაროდ ხმა არ საიდან ისმოდა. უძებ ოისაოცრებამ ხმა მოესმა. მიშველე! ყვაყვანჩალა დაფრინდა და რას ხედავს, ირემი მახეშია გაბმული. დახმარება ითხოვს, მაგრამ სამწუხაროდ მას დახმარება არ შეეძლო. დაამშვიდა და მეგობრებთან გაფრინდა. ამბავი მოუყვა. ამ დროს უზერთი აზრი მოუვიდა: თაგურია, ყვაყვანჩალა ზურგზესე ვახდი, გაფლიდი და თოკი გადახერხრე, გადავარჩენთ. ყვაყვანჩალა და თაგუნია ირმის საშველად გაფრინდნენ. თაგუნიამ თოკები გადახერხნა და ირემი გაათავისუფლა. ნელი მოსიარულე კუ როგორც იქნა მობაჭბაჭდა მათთან, ძალიან გაუხარდათ ერთმანეთის ნახვა, მაგრამ არ იცოდნენ რომ საფრთხე ჯერ კიდევ წინ იყო. ყეში მოკლე შოლტიანი შვილდოსან გადაგდებული მონადირე დაწანწალებდა. მეგობრები თავის გადასარჩენად დამალვა შეეცადნენ. თაგვი სოროში ჩახტა, ყვავი ხეზე დაჯდა, ირემა მოგურცხლა, მაგრამ კუ ძალიან ნელა რომ დადიოდა ვერ გაასწრო. მოკლე შორტიანმა ულვაშიანმა მონადირემ კუ დაიჭირა და ჩანტაში ჩაისვა. დღეს კუ ჩაკაფული მექნება, მაგას მივირთ მე რაბაგორია. ულვაშიანი მონადირე კუს შეჭმას ფიქრობდა, ამ ყველაფერს ყვავი შორიდან თვალსადევნებდა. იცახტა, ნეტა რა შეიძლება მოვიმოქმედოთო? სასწრაფოდ მეგობრებს უთხრა, უნდა დავეხმაროთ. რა შეიძლება მოვიფიქროთ, რა მოვიმოქმედოთო? ამჯერად ძალიან კარგი აზრი ირემს მოუვიდა თავში და თქვა: ებაქშ მაგალი იდეა, ისე გავაკეთე ვითომ ბალახებს შევჭავდა. მონადირე რო დავილახავ ჩემზე გადმოიდა შყულად ღებას, ამ დროს თაგუნიამ ჩათა გადაღილყროს და გადავარჩინოთ. მართლაც ასე მოიქცა, შუა კუთხეში დაჭდა და ბალახის ჭამა დაიწყო. უაშენმა მონადირემ რომ დაინახა ისე გაუხარდა, ჩათა ადგილზე დატოვა და სირბილით გაიქცა. ირემი დავიჭირეო. ამ დროს თაგუნია ჩანტასთან მიკუსკუს და გადაღირღნა ჩანტა და გადავისუფლა კუ. მეგობრები ტბასთან გაიცნენ დასამალად. ამ დროს მონადირე დახონებული მოკუსკუსებდა თავისთვის და ფიქრობდა ჩანტაბას ირემი ვერ დავიჭირე, მაგრამ კუ ხო ჩემ ჩანტაშიაო. დაახედა ჩანტას, ოი რას ხედავს, კუც აღარ არის. ადირებული და აკვიტინებული გაიქცა ტყიდან. მეგობრები კი ბედნიერად ცხოვრობდნენ. Thank you.